გამარჯობა, ეს არის 3D Max ვიდეო გაკვეთილი ნომერი 13. ამ ვიდეო გაკვეთილიდან უკვე დავიწყებთ ტოპოლოგიის ახსნას. ტოპოლოგია არის ყველაზე მნიშვნელოვანი პრინციპი 3D მოდელირებაში, პოლიგონების და ეჯების დისტრიბუციას მოდელზე. მაგალითს განახებთ ახლა. ალდაბლივით გავაკეთებთ პერსპექტივას, გავაკეთებთ მაგალითისთვის ბოქსი 5. აი ახლა მაგალითად უბრალოდ სიმცირე ავირჩიოთ და ამრგვალებთ ჩვენ მოდელს. ამისთვის გვჭირდება დამჭერი ხაზები. Რამოდენიმე გზა არსებობს, რა თქმა უნდა, ახსნილი ბოქსის სენი უკვე. Პირველი არის connect-ი და გამოიტანოთ connect-ი, ავირჩიოთ 2 და pinch-ით გავწიოთ ბოლოში. იგივე გავაკეთოთ სხვა ორიენტაციებზეც. ეხა უკვე გვაქვს დამჭერი ხაზები და თუ გსმოთი რა ვირჩიოთ ახლიდან შეინარჩუნებს თავის ფორმას. მაგალითისთვის ჩვენ გვინდა ცილინდრის გადაღმა ამ კუბთან. ავირჩიოთ ცილინდრი და ცილინდრზე როგორც ვთქვით, ყოველთვის უმჯობესია დავიწყოთ 8-დან და გავაორმაგეთ მისი გვერდების რაოდენობა. ამიტომ ამ შემთხვევაში ეს ორი რომ დავაკავშიროთ, უნდა დავაკავშიროთ ამათი ვერტექსები და ეჯები და დავთვალოთ რამდენი ხაზი აქვს. თითო კუთხეში აქვს 3 ხაზი, ყველა მხარეს ექნება 12, რადგან 4 მხარე აქვს და ამისთვის დაგვჭირდება რომ კარგად დაკავშირდეს ცილინდრს კუბსაც კონდეს 16 და ცილინდრსაც. ავირჩიოთ 16 აქ და აქ დავუმატოთ კიდევ 2 ჭრა. ისევ გადავიდეთ modifier ტაბში. Ავირჩიოთ edge-ები. Გავჭერთ ეს ერთხელ შუაზე. Connect. Node-ს ჩამოწევ. Okay. და საპირისპირო მხარესაც. ეხლა მას აქვს 16 მხარე, როგორც ცილინდრს. ეხლა ავირჩიოთ ცილინდრი. დარწმუნდით, რომ 16 მხარე აქვს. და გავაკეთოთ ეს ცილინდრი. სიმაღლის სეგმენტები დავაპატარავთ. იყოს შეჯიშობთ 2 და ორივე ნივთი ცენტრში დავაყენოთ 0-ზე. W და 0. მარჯვენა ღილაკი შეგვიძლია 0-ზე გადავიტანოთ პირდაპირ. ესეც კუბს მოვნიშნე და მაღლავზე. სიმაღლეში გავზდი ცოტა, ვერტექსებს მოვნიშნე ზემოთებს. მაღლავზე. და უმჯობესია კუბი უფრო დიდი იყოს. ზომაში გავზარდოთ. შემდეგ დაერათ. და კიდევ მაღლავზე. და reset-ს გავაკეთებ X forms, რომ პრობლემები არ შევიქმნას. Reset X form, reset selected. მოდელი უკეთესად რა აღვიქოთ, პირველ რიგში ფერებს შევუცვლი. ამ შემთხვევაში არ გვჭირდება ცილინდრის ზედაპირი და ქვემოთა მხარე. ანუ გადავიყვანოთ ედავთ ფოლეში, ზემოთა მხარე და ქვემოთა მხარე მოვნიშნოთ და წავშალოთ. ეხლა უნდა დავფიქსირდეთ როგორ შეგვიძლია დავაკავშიროთ ცილინდრი კუბს. ეს რომ მოვახდინოთ, პირველ რიგში გვჭირდება 4 ბრტყელი მხარე და კუბის ბრტყელი მხარე არის გაყოფილი 2-ად. ამიტომ ეს ორი სახე უნდა იყოს ბრტყელი. აი ეს ვერტექსი, აი ამ ორის პოზიციაზე უნდა დადგეს, ანუ მათ შუაში. და ამ ორივეს პოზიცია Y-ზე არის -88. ეს ვნახოთ. ეს -4 ზუსტად იგივეა. ამიტომ ეს შეგვიძლია დავაკოპიროთ. ეხლა მის შუალა რო აღვიშოთ, შევხედავთ აქ რო განსხვავდება. აქ რო -88 ჩავწეროთ, ესეც შიგნით შევა ამ ორის შორის. მაგრამ ეს არ გამოვა, თუ არჩეული გვაქვს ახლა constraint-ი, ამიტომ constraint-ი none ავირჩიოთ და აქ ისე ჩავწეროთ ეს რიცხვი. გადავიდეთ ვერტექსზე, რომელიც პოზიციას გვჭირდება, მოვნიშნოთ ეს Y-ი. ისე ამაზე გადმოვიდეთ, აქ ჩავწეროთ control A-ით მთლიანი მოვნიშნე რიცხვი, control V-ით ჩავაგდე და enter-ს დავაჭრე. და სიბრტყე მოგცა აქ. როგორც წინაზე არ არის აუცილებელი ყველა გვერდზე გავაკეთოთ.
რადგან შეგვიძლია დავაკოპიროთ ეს და ჩვენ გვაქვს 16 სეგმენტი, რაც იმას ნიშნავს, რომ 4 ბად შეგვიძლია ეს დავაყოთ. ანუ შევავრჩოთ ფეისები, მოვნიშნოთ აი ეს მხოლოდ. მხოლოდ ამის დატოვება გვინდა. ეხა delete-ს რომ დავაჭიროთ, მხოლოდ ეს შეიძლება. ეგ არ გვაწყობს, დავაჭიროთ Ctrl I, რაც ნიშნავს invert. ანუ საპირისპიროს მოვნიშნოს. Და შეგვიძლია ეხა ის წავშალოთ ისინი. Ახლა შეგვიძლია გამოვიდეთ editable folder-დან. Ავირჩიოთ angle snap tool. Margin-ა ღილაკი. Და გრადუსი ავირჩიოთ 45. ამას უ შემოატრიალებთ shift-ით. Ავირჩევა ამ ყვითელ ხაზს shift-ი და შემოატრიალებ. ხელს რო უშვებ, აქ ჩავწერ 3 ცალს. Ამის ჩათვლით 3 ცალი გვჭირდება. ეხა შეგვიძლია ეს მოდელი მოვნიშნოთ. Attach გავუკეთოთ ყველას. Attach. შემდეგ vertex-ებზე გადავიდეთ. მოვნიშნოთ სუნთელე. Wield. და უშენ დაბალი რიცხვი. ეხა 7-იანი რო ჩავხოთ მაგალითისთვის. Sul box 162 vertex-ი. Wield-ს თუ გავაკეთებთ 0.2-ზე მაგალითისთვის 156 გახდა. ანუ შემცირდა. დაკავშირდა ეს ყველაფერი ერთმანეთთან. ისევ ამ editable folder-ში ვარ შესული, ამიტომ ეს გავთიშოთ. ავირჩიოთ კუბი. Edit poly. ისევ იგივე პოლიგონი და by angle 45 და მის ძირთლიანად მონიშნის. ეს შეგვიძლია წავშალოთ. Და გაგვეძლებს ახლა დაკავშირება ამ მოდელთან, ამ მოდელის. ახლა რადგან ამ ორის დაკავშირება გვინდა, ერთი მოდელი უნდა გავხადოთ, ანუ attach გავაკეთოთ. Attach, დავუშვათ მეორე ობიექტი და უკვე edit folder-ში ვართ. ახლა უკვე შეგვიძლია ვუშვათ edge და დავაკავშიროთ ეს ამასთან. ორივე მონიშნული აქვს, ორივე edge, ეს და ეს, რომელიც გვინდა დაკავშირდეს. Şöyle ses kabak etot, ne orad? Da bridge. Ne şimdi ne orad? Da kavşilda. Eğer şöyle tertil edebilecek adamı duvar tek sebze, esori mu nişnot? Abur çiğot, constraint'i, edges pro, W, da şemotuyot, da şeyinit. Anu silindris formas, argat steba, magram პირიქით, ანუ ცილინდრის ფორმას გაყოლა ეს. ანუ ცოტა განზე გაწევს ამასაც, რადგან უფრო მეტად დაემთხვეს კუბის სიგანეს. კიდე ცოტა შეგინ შევწევ. ამ ორს მოვნიშნე და ვაკავშირებ ბრიჯ. იგივე სიგანე მაქეთა მხარესაც. როგორც წინაზე გავაკეთეთ, არ არის საოცრებელი ამ ყველაფრის გამეორება. ეს შეგვიძლია უბრალოდ დავაკოპიროთ. უბრალოდ იგივენაირად შეგვიძლია ამის გაკეთება. მოვნიშნოთ ის პოლიგონები, რომლის დატოვებაც გვინდა. გვაქვს ერთი მხარე, რომელიც გვინდა რომ დარჩეს. დანარჩენ შეგვიძლია წავშალოთ, იგივე გავაკეთოთ Ctrl I. Delete. ამის პივოტი კიდევ ცენტრშია. ანუ შეგვიძლია როტეითით კიდევ ერთხელ სრულყოფილად შემოატრიალოთ. აქ სამს შევწერ და ოკეი. ეხა ყველა მხარეს აქვს იგივე ფორმა. პატარა პრობლემა აქვს. უკან დავაბრუნებ მომენტში. ისე ახლიდან წავშლიდა მას. და კოპირების მაგიერ, ანუ როდესაც შემოატრიალებ ამას შრიფტით, აქ ავირჩევ ინსტანს. აქ ავირჩევ 3, რა თქმა უნდა. როდესაც ვიყენებთ ინსტანს და ერთზე მოქმედებთ ხოლოდ, დანარჩენებზეც იგივენაირად მოქმედებთ. და გავწიოთ. რა თქმა უნდა, constraint-ი გავუტიშოთ. None.
ზეთესა. როგორც ხედავთ, როგორც ამაზე მოქმედებ, ისე ხდება მოქმედება სხვებზეც. ნახავთ ცოტა შეწევას, როგორი მუშაობს. ერთადერთი რაც უნდა გავაკეთოთ ის არის, რომ ეს ორი წერტილი უფრო ახლო უნდა იყოს, ვიდრე ეს ორი. Რადგან extension-ი გამოვიყენეთ, ეხა ethic-ს ვერ გამოვიყენებ, რომ ესენი დავაკავშიროთ ერთმანეთთან. რა შეგვიძლია გავაკეთოთ ეხა? შეგვიძლია მოვნიშნოთ სუმ მთელი, ყველა მოდელი, რომელიც დაკავშირებაც გვინდა, გადავიდეთ utility-ს, collapse და collapse selected, რომელიც გააერთიანებს ამ მოდელებს. შემდეგ გადმოვიდეთ ისე modifier-ში. ანუ ეს იმ შემთხვევაში უნდა გამოვიყენოთ, როდესაც არ გვახელოს პროგრესი ჩვენი ლეიერები დაიკარგება თუ არა. Yadgan ეს editable mesh-ად გადააკეთებს ყველაფერს და პროგრესს დაუკარგავთ, ანუ უკან ვეღარ დაუბრუნებთ გაკეთებულ ცვლილებებს. ეხლა მარჯვენა ღილა convert to editable poly. Mesh-ი აღჭირდება poly-ში გვირჩევა და მუშაობა. მოვნიშნოთ vertex-ები ყველა. Და wheel. ისეთი რიცხვი მივუწოდოთ, რომ მხოლოდ ეს ორი გაერთიანდეს. Და სხვა არც ერთი vertex-ი. Okay. როგორც იქნება დაკავშირდება ეს vertex-ები ერთმანეთთან? გვაქვს კუბი, რომელიც უკავშირდება ცილინდს. ჩვენ რო გამოვიყენოთ ეხა smooth-ი. პირველ რიგში სანამ smooth-ს გამოვიყენებ, ჯობია მოვნიშნოთ აი ეს ხაზები და შუაში დამჭერი ხაზები დავამატოთ. ორი მაინც connect. ო, სამი იყოს. და თუ გასულს. ახლა როგორც ხედავთ, ცილინდრით იწყება და გარდაიქმნება კუბში ეს ფორმა. ახლა მეორე რაღაცა გიხსნით ტოპოლოგიაზე, გავხსნათ წინა მოდელი, მაგიდანაც გავაკეთეთ. და იქ ახლა ავირჩიოთ ზედაპირი. წინაზე თუ გახსოვთ, ჩვენ როდესაც შიგნით ჩავსვით ჩანაჭერი, ასე ვთქვათ, აი ჩაწეული ადგილი. კიდევ ერთხელ გავაკეთოთ. Level. დამჭერი ხაზები, როდესაც დავამატეთ Swift mode-ით. ერთი დავამატეთ აქ. ერთი აქ. აქ და აქ. ასევე შიგნითაც. აკ აკ და რა პრობლემას წარმოადგენს? ეხლა დუბოს მოძე თუ გადავალთ, ხედავთ, რომ ეს ორი ხაზი, ეს სამი ხაზი არის ახლოს და აკეთებს კუთხეს. როგორც წინა მოდელის გაკეთებისას აღვნიშნე, რაც ახლო არის ხაზები, დამჭერი ხაზები, მით უფრო მკვეთრ კუთხეს აკეთებს. აკაც იგივე გამოდის, კუთხეს გვიკეთებს, მიუხედავად იმისა, რომ smoothing-ი დადებული აქვს. და ეს როგორ უნდა გამოვასწოროთ? პირველი არის გზა, რომ edge-ების დინება იყოს სხვა. ხაზები გავაკრეთ და ეხა edit poly-ში ჩამოვალისევ. ჩვენ რო გვინდოდეს აქ დამჭერი ხაზების გაკეთება, swift loop-ით ესე შეგვიძლია გავაკეთოთ. მაგრამ მხოლოდ ეს 4 ხაზის დამატება ძალიან ბევრ პრობლემას შექმნის, რადგან აი ამ კუთხეებში 2-2 ხაზია და როდესაც დუბოსმუთზე გადავალთ, კუთხეს გაიკეთებს. Swift loop-ის გამოყენება, რა თქმა უნდა, შეგვიძლია შიდა მხარეს, აი ამ მხარეს ესე. მაგრამ შიდა მხარეს აქ თუ რამე ხაზების დამატება გვინდა, რა თქმა უნდა, ის ძალიან ცუდია, რადგან ხაზები დაემატება გარშემო. ამიტომ აქ გვირჩევნი ავირჩიოთ პოლიგონი. მოვნიშნოთ პოლიგონები. თუ გინდა Swift loop-ი გავაკეთოთ, მარჯვენა ღილაკს დავაჭერთ, შემდეგ პოლიგონებზე გადავალთ. აღვიჩენთ პოლიგონები.
სადაც გვინდა ხაზის დამატება. ავუჭერთ ინსეტი და შეგინ შეცავს ცოტა მოდელს, აი ესა, რომელიც კიდევ ერთ დამჭერ ხაზს დაამატებს შიდა მხარეს. ახლა გვაქვს საკმარისი ხაზები, მაგრამ პრობლემა რაში მდგომარეობს? არ გვჭირდება აი ეს ხაზები გარშემო, რომლებიც გვაქვს, რადგან პრობლემას გვექმნის ჩვენ მოდელში smoothing-ის დროს. Ayız kutxebi arı gücerdeba. Dekhe alak eksant edge flows. Anu rogori dine baks, chwens, kidebs, edgebs. Gada ol vertexi. Amur stavak av şirya pertuan etan. Egi vesga okete paketats. Gadaval ise hazırbize. Önce davacır am has rom monişin stüliyani. Da davacır control remove. Control simit onu davacır ot. Ro vertexe bit muatsil o sehat opir da bir remove hilak davacır. Vertexe bir armutsil deva. Sonra haşi agis tamasat. Control remove. Eğer ik has yagar bu, biraz problem as kuykunda. Agu samput xede. Მაგრამ შეგვიძლია ეგ გამოასწოროთ აი ამის მოცილებით. Ორჯერ შეგვიძლია დავაკლიკოთ ამასაც. ეს ხაზი სრულად არ გვჭირდება. Control-ს დავაჭირე და ორჯერ ამასაც. ეგ ორი ხაზიც მოინიშნა. Და იგივე ნაირად შეგვიძლია Control Remove. აქაც იგივე გავაკეთეთ როგორც მეორე მხარეს. Remove, Control Remove. Ახლა გვაქვს გარშემო ერთი ხაზი, რომელიც პრობლემას არ უქმნის ჩვენს მოდელს, ჩვენ კუთხეებს. ახლა ვცადოთ თუ მოსმოთე. Ბევრად უკეთესი ფორმა აქვს, ოვალური და იმ კუთხეებს აღარ იკეთებს, რაც აქამდე ქონდა. Და შიდა ჭრილიც ძალიან კარგად გამოიყურება. Რადგან დამჭერი ხაზები გვაქვს საკმარისი. Ანუ ორი გზა არსებობს, რომ მსგავსი პრობლემები თავიდან ავიცილოთ. პირველი არის ეს, ეხა რაც ახსენე, რომ როდესაც swift loop-ს და connect-ებს დავამატებთ, დინება შეუცვალოთ ჩვენ edge-ებს, ისე რომ pinching-ი არ გამოიწვიოს დამატებით ხაზებმა. თავიდან ავირიდოთ სამკუთხედები და ხუთკუთხედები, უნდა გამოიყენოთ ყოველთვის უმჯობესია კვადები. მეორე, რაც უფრო ახლოა ერთმანეთთან edge-ები, აი ეს ხაზები, მათ ეწოდებათ დამჭერი ხაზები, რომელიც მოხრილობას უფრო კვეთს ხდის. რაც უფრო შორს არის ხაზები, უფრო მოხრილია ის ადგილი. როდესაც სმუსკა ტუბოს მოს გამოიყენებს. თუ როგორც გახსოვთ, კუბს როცა ვაკეთებ და ტუბოს მოს პირდაპირ ზედავდებთ, თითქმის სფეროსებრი ხდება, რადგან დამჭერი ხაზები არ აქვს. ამის გარდა, როდესაც დამჭერ ხაზებს ვამატებთ, უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ პინჩინგი არ გამოიწვიოს. Amis gamosturobis ori gza arsebs. Pirveli ro sheutsvalot edge-ebs dineba, rats am shemtkhovashi gamoviranat. Kholo meori metodi aris ro models vertex-ebis ise davamatot, ro agar sheigotqos garshemo kutkheebi. Ai magalits ganakhebt ekhla kidav ertkhal. Ak ringi ro gavaketot magalitistvis da connect-i, igive swift loop-i. Swift loop-i ubrolt amas aketebs am nabijebis garashe. Anda akhlo mevitan amas. Აქ შევქმნის პრობლემას და ის რომ გამოასწოროთ, გადავალ ზედა ხედვაში. ავირჩიო ვერტექსებს, მოდელს გამჭვირვალეს გავხდი. ეხა ის რომ გავწიო, მოდელს პრობლემები შეექმნება, ამიტომ constraints გამოვიყენებ. Edit geometry, constraint edge. მომნიშნე იმ ვერტექსებს, რომელიც ჭირდება რომ გავამოძრაო. რომელმა შეიძლება პრობლემა შეუქმნას მოდელს. აქ გაუთიშავ ignore backfacing, რადგან სხვა მოდელების მონიშნაც მინდა, სხვა ვერტექსების. ამ შემთხვევაში ამაების გამოძერა არ გვინდა. Და გვაქვს ისინი, რომელიც გვინდა რომ გავამოძრაოთ. Და შემდეგნაირად შეგვიძლია ცენტრში გადავიტანოთ ესენი. Და თან ავირჩიოთ, რადგან X ღერძზე გადმოგვაქვს X-axis-ი.
ეს ვერტექსების მონიშნული იყო, ესენიც გავუტიშოთ. გამოწიოთ ის თუ ის ვერტექსები გვაქვს მხოლოდ მონიშნული, რომლებიც გვჭირდება. და კი, აი როგორც ხედავთ, შუა 3 ვერტექსი, რომელიც გვჭირდება, რომ იყოს დამჭერი ხაზი შუაში, ისევ იქ არის, სადაც არის. დანარჩენები ცენტრში გამოწიეთ ორი ხაზის, რომ სიმკვეთრე არ მოქცეს კუთხე, ანუ კუთხე რო არ მოქცეს. Da tan eşek uzunluğu gavastorot sistoloji. Dava çirot. X gertze make planar. Da stor xas kaxtis. Çön modelis. Magram rogur çıxıda çotati şetsin yaşıgını tez modeli. Eşek ule ez dava regulirot. Eşek ule ez dava regulirot. Magram constraint'e bir ona gavtış etek. Nanın. Evet. Ეს უფრო გრძელი გზაა, რა თქმა უნდა, ამას უფრო ნაკლებად გამოვიყენებთ. Ეხა smooth-ში რომ გადავიდეთ, turbo smooth, ან space დავაჭიროთ. გავთიშოთ vertex-ები. კუთხეს არ აკეთებს. ეს დინებაა, ეს ამას ეწოდება დინება, edge-ების დინება. მეორე მხარეს შევადაროთ. მეორე მხარეს ჩაულობრივ არის. მაგრამ აქ დამჭერი ხაზი დაემატა და კუთხეს არ ეკეთებს. რადგან შევცვალეთ ეს ფორმა ჩვენ edge-ებს. Edge-ის დინება შევცვალეთ. Make planar ფუნქცია შეგვიძლია არა მარტო vertex-ებზე გამოვიყენოთ, შეგვიძლია edge-ებზეც გამოვიყენოთ. როდესაც გვინდა უბრალოდ edge დავამატოთ რაიმე models, და კონტროლერით მაგალითად გვინდა რომ აქ რაიმე დადეს, დავამატოთ ეს ხაზი. ეს ხაზი არ არის სწორი, რადგან მიყვება edge-ების დინებას. ამ შემთხვევაში თუ ავირჩიოთ make planar x-ზე, გასწორებს სისწორეში. ამ კლიენ ხაზს. ამ შემთხვევაში ეს ცოტა პრობლემა შეიქმნის, რადგან უმჯობესი იყო ამ შემთხვევაში მიყოლოდა დინებას. Ama bir cür şey izledim, ama istedim çirdes. Ve iç odayı trobur da muyla. Anu, tu ginda tro gamo irenot remove hilaki, şeg izlet daha çirot. Titon remove hilaks, monishnul edge'se. Magram esta to vertex'eps, vertex'eps şirobe davide çuva şikne vertex'evi. Amitom rodesat monishnit amhas, orje da klikebit. Kontrol son davide çirot da remove's. ეს ღილაკი ავტომატურად არის დაყენებული backspace-ზე. Backspace არის უკან წაშლის, აი ტექსტს როცა წერთ, უკან როცა იშლება, enter-ის მეორე ღილაკია ზემოთ. Da მარტო backspace დავაჭირე და მაგიტო წერტილები დატოვა. Da თუ control backspace დავაჭირე ხა, control backspace. Ეხა უკვე vertex-ების წაშალა. Ამიტომ ეგეც უნდა ამოხსოვროთ, ხშირად გამოვიყენოთ მაგიარახსაც. Მაგალითად, აი ეს ორი ხაზი, როგორც ხედავთ, ცენტრში არ არის. Da tu gwinda ro es khazi iset adgilas davaqenot, romelis modelistvis uketesi ikneba ro sheinarchundas es mokhriloba. Amistvis gvaqs iaragi, romelisats kvia set flow. Tkuen tu ar gagitishiat magla es damatebiti menu, man shevkhvdebat eg iaragi, magra me mirchiuni es miqenos shortcut-se, radna khshira sheileba gamoviqanot. Amitom shevidet customize, customize user interface. Mozebat set flow. Ai es aris set flow. Da hotkey-ze davaqenat control F-s. Da assign. Ega tu avirchev control F-s. Gadmoida samkhas. Igive shegulia kats gavaketot control F da gadmoida sim adgilas, sats modelis ari am mokhrilobistvis ari uketesi. Amas ukan daobrindop ro shevadarot es ori. Shelva kargat ari tqobodos, mara ak odna uketes mokhrilobas aketebs. ვიდრე აქეთ ახარეს. შეგვიძლია აქაც გავაკეთოთ იგივე space-ის ჩართვით და ვნახოთ რა შედეგს მოგცემს. Control F. და როგორც ხედავთ, ამ შედეგს გვაძლევს. ოხრილობის უკეთეს პოზიციაში როცა გადმოაქვს. ის ხაზი, ერთი ცალი ხაზი. Space-ის გარეშე ეს ხდება უბრალოდ.
მალდა მოყურადღებისთვის დღეისთვის საკმარისია. თუ ეს ვიდეო დაგეხმარეთ ან მოგეწონათ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალში შეხვედრამდე.